გამარჯობათ, ამ ვიდეო ყუთხეში განახებთ როგორ დააინსტალოთ Windows 10. პირველ რიგში დაგჭირდებათ, რომ Windows 10 გქონდეთ ჩაწერილი ფლეშკაზე ან დისკზე. წინა ვიდეო გაკუთხეში განახებთ როგორ ჩაგეწერათ Windows-ი ფლეშკაზე. თუ არ იცით ეგ როგორ გააკეთოთ, გადახედეთ ვიდეოს, ჩაიწერეთ ფლეშკაზე და მერე დაბრუნდით ამ ვიდეოზე. შეერთეთ ეს ფლეშკა კომპიუტერში და დაარესტარტეთ კომპიუტერი. რესტარტის შემდეგ რო ჩაირთვება, გამოჩნდება დაბლა მენიუ, თუ რას უნდა დავაჭიროთ, როგორც ეკრანზე ხედავთ. თუ აწერია boot menu და მაგალითად boot menu-სთან უწერია F12, F11 ან სხვა, დაჭირეთ იმ ღილაკს. თუ boot menu არ აწერია, გაარკვიეთ რა მოდელის დედაპლატა გაქვთ და ამ მოდელის დედაპლატის მიხედვით შეგიძლიათ მოძებნოთ რა ღილაკზეა boot menu. უკვე როდესაც იპოვით boot menu-ს, დავჭერთ ამ ღილაკს. ჩემ შემთხვევაში მე შევდივარ პირდაპირ BIOS-ში, delete ღილაკით. და BIOS-ში შესვლის შემდეგ პირდაპირ boot menu არის F8-ზე. შეგვიძლია დავაჭიროთ შემდეგ boot menu-ს და ავირჩიოთ ფლეშკა. რის შემდეგაც დაიწყება Windows-ის ინსტალაცია. თუ ყველანაირად ვეცადეთ, მაგრამ boot menu ვერ ვიპოვეთ, სად არის? შეგვიძლია მეორე გზა ვცადოთ, რომელიც არის boot პრიორიტეტების მითითება. კომპიუტერი ხედავს მაგალითად პირველ მყარ დისკს ან SSD-ს, სადაც Windows-ი წერია, შემდეგ მოდის დისკი, შემდეგ ფლეშკა და სხვა. ჩვენ თუ შევცვლით ისე ამას, რომ პირველი კომპიუტერი დაინახავს ფლეშკას, ჩართვის მაგიერ Windows-ის ინსტალაციას დაიწყებს. როგორც აღვნიშნეთ, თუ boot menu-ში ვერანაირად ვერ შეხვდით, ამ გზით შეგიძლიათ Windows-ის ინსტალაცია დაიწყოთ. მაგრამ დარწმუნდით, რომ კომპიუტერი როდესაც დარესტარტდება, ყოველთვის ესაც გამოაერთოს ფლეშკა, რადგან ახლიდან დაიწყებს Windows-ის ინსტალაციას, თუ ფლეშკას არ გამოაერთებთ. და ყოველთვის ჯობია Windows-ის ინსტალაციას რომ მორჩებით, ეს boot პრიორიტეტი ისევ თავის ადგილას დააბრუნოთ. კომპიუტერის გათიშვის და ჩართვის შემდეგ ვაჭრეთ delete ღილაკს, რომ შევიდეს BIOS-ში. თუ ძველი ტიპის BIOS-ი გაქვთ, პირდაპირ შეიძლება იყოს boot განყოფილება მენიუში. მე შევდივარ advanced მენიუში. და აქ ახლა შეიძლება ვერ ხედავდეთ, მაღლა არის boot განყოფილება. აი აქ არის მაღლა boot განყოფილება და ვირჩევთ, ჩამოდივართ boot პრიორიტეტებში. და პირველ boot პრიორიტეტად ვირჩევთ general disk, ჩემ შემთხვევაში, იმიტომ რომ ეგ ქვია ფლეშკას. როგორც ხედავთ, პირველი არის არჩეული SSD Kingston-ის, შემდეგ მოდის ორი მყარი დისკი და უკვე შემდეგ მოდის ფლეშკა. თუ გინდა რომ პირველი ფლეშკა დაინახოს კომპიუტერმა და პირდაპირ ფლეშკასთან დაიწყოს Windows ინსტალაცია, პირველს ვირჩევთ boot option პირველში ფლეშკას. რადგან მე შემიძლია პირდაპირ boot menu-ო აქედან შევიდე და ვირჩიო ფლეშკა, ამას არ შევინახავ და ისე გავთიშავ. უნდა ვირჩიოთ აქედან ის ბიტი, რომელი ბიტიც ჩვენ გვინდა. მაგალითად, თუ ჩვენი კომპიუტერი არის 64 ბიტიანი, ვირჩიოთ 64 ბიტს და თუ კომპიუტერია 32 ბიტიანი, 32 ბიტიანს. ჩვენ ამ შემთხვევაში ავირჩიოთ 32 ბიტიანს. ჩამოვდავდა და ავირჩიოთ 32 ბიტიანს. და დაიწყება ამ უჯრის შევსება. ამდა ბიჯზე რომ მოყოლთ, უბრალოდ დააჭირეთ next და install now. შემდეგ I don't have a product key. თუ რა თქმა უნდა სუსტია კომპიუტერი, შეგვიძლია ავირჩიოთ home, მაგრამ ყველაზე კარგი ვერსია საშუალო კარგი კომპიუტერებისთვის არის Windows 10 Pro. როგორც აღვნიშნეთ, ვიყენებ 32 ბიტიან Windows, რომელსაც აჩვენებს აქ აწერა x86. აი აქ 32 ბიტიანი ვერსიებია. და თუ თქვენ აირჩიეთ მაგალითისთვის 64 ბიტიანი, აქ უბრალოდ ეწერება x64. მოგოლთ აირჩიეთ Windows, რომელიც გინდათ რომ დააინსტალიროთ, ჩემ შემთხვევაში Pro და რეკომენდაციის გავუწევთ თქვენ საერთჩიოთ. და შემდეგ next. მონიშნეთ ეს უჯრა next.
და აქ უკვე ვირჩევთ მეორეს და იმახსოვრეთ რომ მეორე ერთჩევთ პირველი არის უბრალოდ განახლება და მეორე სრული გადაყენება ავირჩევთ მეორე შემდეგ შეიძლება რამოდენიმე დისკი შეგხვდეთ აქ და თუ დაფორმატება გვინდა რა თქმა უნდა პირდაპირ დავფორმატებთ აი ამით მაგალითისთვის განახებთ შევქმნი ორ დისკს შეიძლება მსგავსი რაღაც შეგხვდეთ პირველი არის რეზერვი რომელიც არ არის აუცილებელი რომ წაშალოთ შემდეგ მოვა ალბათ C დისკი და შემდეგ მოვა უკვე D დისკი. თუ გიათ რომ მხოლოდ C დისკი დააფორმატოთ, შეგიძლიათ უბრალოდ აირჩიოთ ფორმატი და შემდეგ next, რომ C დისკზე დააინსტალიროთ Windows-ი და D დისკს არ შეეხოთ. ხოლო თუ შეგიძლიათ რომ C და D დისკი ორივე ერთდროულად წაშალოთ და პრობლემა არ ექნება ამას, ან ფაილები შენახული გაქვთ, პირდაპირ შეგიძლიათ დაიწყოთ თავიდანვე და delete-ით წაშალოთ სამივე, ესე ვთქვათ, partition-ი. შემდეგ ახალი შექმნათ. თუ გინდათ რომ C და D დისკი გქონდეთ, ავირჩევთ აქ დაახლოებით მეხსიერების ნახევარს. თუ გვაქვს საერთო ჯამში, ნუ ამ შემთხვევაში აქ მითითებული მაქვს მე 60 გიგაბაიტი დაახლოებით, ამიტომ მიწევს მაქსიმალურ ზომას. ამის ნახევარი შეიძლება იყოს 31 გიგაბაიტი მაგალითად. Apply. Okay. ავტომატურად შექმნის რეზერვის ფაილს. შემდგომ მეორეც შეგვიძლია ავირჩიოთ unlocated space ახალი და პირდაპირ apply-ს დავაჭიროთ. რა შექმნის ორ დისკს, თითოს 30 გიგაბაიტიანს. მე მირჩევნია რომ კონდეს ერთი დისკი, რადგან ვირტუალურ მანქანაში ვაღანებ Windows, ამას წავშლებ. და პირდაპირ შემიძლია ეს გავაკეთოთ 60 გიგაბაიტიანი დისკი. გაითვალისწინეთ, რომ არსებობს ორი ტიპის ფორმატი, Legacy და UEFI. თუ მაგალითისთვის თქვენ Windows 7 გაქვთ ჩაწერილი და Windows 10 აყენებთ, შეიძლება ისეთი რაღაც მოხდეს, რომ აქ Next-ი გაშავებული იყოს. ეგრო არ მოხდეს, BIOS-იდან მე უნდა გაასწოროთ Legacy იყოს, არის დისკი თუ UEFI. UEFI. თუ გაინტერესებთ მაგაზე, ანუ როგორ გავასწოროთ და როგორ მუშაობს ეს ყველაფერი, მაგალითად ცალკე ვიდეოს გადავიღებ, ამ ვიდეოში განახებთ უბრალოდ გზას, როგორ გადააყენთ Windows-ი. მოკლედ, როცა უკვე დააფორმატებთ ყველაფერს და ყველაფერი მზადაა, აირჩიეთ ესე ვთქვათ C დისკი, რომელიც იქნება პირველი, მაღალმეხსიერებიანი და დავაჭირთ Next. აქ უბრალოდ ჭირდება ლოდინი, დიდი დროის განმავლობაში, არც ისე დიდი, თუ ფლეშკით ვაყენებთ, შედარებით დიდი თუ დისკით ვაყენებთ. და შემდეგ უკვე გავაგრძელებთ, როცა ამას მორჩება. რესტარტის შემდეგ დაიწყებს, ესე ვთქვათ, დრაივერების ინსტალაციას. აქაც უნდა დავველოდოთ უბრალოდ. როცა ამ პანჯერამდე მიხვალთ, შეგვიძლია ვირჩიოთ აქ საქართველო. დავაჭერთ ეს. ეს უკვე გითხება კლავიატურა, რა ენა გვინდა რომ გქონდეს. ავირჩიოთ ამ US, ანუ ინგლისური. და შეგვიძლია დავამატოთ აქვე ქართულიც. ჩემოვლა ვიპოვოთ ქართული. Georgian, next. და QWERTY არის სტანდარტული, ანუ აღვიჩიე პირველივე და add layout. და ისე უნდა დავალოთ. აქ ვირჩევთ setup for personal use პირველივე. Next. აქ აირჩიეთ offline account-ი. შემდეგ limited experience მარცხნივ. აქ დააწერეთ თქვენი სახელი. ანუ კომპიუტერს რა ერქოს. და პაროლი თუ გინდა, თუ არა პირდაპირ დააჭირეთ next. ახლა ერთ თავარია. აქედან აბსოლუტურად ყველაფერი გათიშეთ. და დაჭერთ accept.
რაღაც გჭირდება, ცოტახან დავალოთ. კი ბატონო. როცა უკვე დესკტოპზე გადავალთ, შეგვიძლია დავალაგოთ ყველაფერი, როგორც გვინდა. ანუ სულ ეს არის Windows-ის გადაყენება, ამით უკვე Windows-ის გადაყენებული გვაქვს. თუ ინტერნეტთან წვდომა გვაქვს, ავტომატურად ჩაიწერს დრაივერებს Windows 10 დროთა განმავლობაში. და შემდეგ ვიდეო გაკეთილში აგიხსნით, თუ როგორ დავალაგოთ Windows-ი, რა სერვისები უნდა გავთიშოთ, ზელმეტი რაღაცეები. მაგალითად, სტარტის შეცვლა თუ გვინდა, როგორც Windows 7 სტილში, მაგალითად, კორტანის რამების გათიშვა და ასე შემდეგ. მოკლედ, გაჩვენებთ ამ ყველაფერს შემდეგ ვიდეო გაკეთილში, როგორ გავასწრაფოთ Windows-ი და ზედმეტი სერვისები როგორ გავთიშოთ. მადლობა ყურადღებისთვის, თუ ეს ვიდეო დაგეხმარათ, მოიწონეთ, რა თქმა უნდა, ვიდეო და გამოიწერეთ არხი. მომავალ შეხვედრამდე.